ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა ჩატარდა. წირვა ლოცვა კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. მისი დასრულების შემდეგ პატრიარქმა მრევლს ტრადიციულად ქადაგებით მიმართა. შემთხვევით არაფერი არ ხდება. არ არის შემთხვევით ის, რომ საქართველო არის ძველხვედრი ღვთისმშობლისა. შეგეწიოთ, ღვთისმშობელი დედა, გადაგაფაროთ თავისი კალთა, თქვენ დასრულდიათ საქართველოს.